დიდხნიანი პაუზის შემდეგ მილანი ჩემპიონთა ლიგაზე დაბრუნდა და ერთგული ფანები გაახარა. უბედნიერესი ვარ, ამ დღეს 7 წელი ველოდი. მილანის გამო გადავიტანე ბევრი მარცხი, ტკივილი და სირცხვილი. ახლა 30 წლის ვარ. ვიცი რომ წინ ბევრი გამარჯვება გვინდის. წლების განმავლობაში მილანი კრიზის განიცდიდა. ამის მიზეზად სპეციალისტები არასწორ სატრანსფერო პოლიტიკას ასახელებენ. ჩვენი თაობა რომ წავიდა სიტუაცია აირია. ვინ აღარ მოიყვანეს? გუნდი ცირკს დაამსგავსეს. მახსოვს ერთი პერიოდი ძირითადში ნიანგიც თამაშობდა. ჩემპიონთა ლიგის ბიჯგუფის პირველ ტურში ემფილზე ლივერპული მილანს უმასპინძლებს. ადგილობრივი ფანები გულთბილი დახვედრისთვის ამზადებიან. მინდა ვუთხრა ფლორენციის თქვენს ლასკალას შევეცვალა. ლივერპული და მილანი პირველად ერთმანეთს 2005 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალში შეხვდნენ. ფინალში პირველი ტაიმი 3-0 წავაგეთ. შესვენებაზე ბენიტესმა გვითხრა, წარმოდგენა არ მაქვს რა ტაქტიკით უნდა ვითამაშოთ. შესაბამისად არანაირი მითითება არ მოუწია. სწორედ ამან გადაგვარჩინა მეოთხე გოლისგან. საბოლოოდ დავაქამბეკეთ და პენალტებში მოვიგეთ. ემფილზე მილანი დიდი დანაკლისით ითამაშებს. ქუსლის ტრავმის გამო ლატარ იბრაჰიმოვიჩი გუნდს ვერ დაეხმარება. ქუსლით კენწლავდი ლაციოს და უცებ ის ვიგრძენი. აი ის, რა ქვია კაცო იმას? აი US ფანებმა რომ იგრძნეს ნაპოლისთან თამაშის შემდეგ. ხო, ტკივილი ვიგრძენი გამახსენდა. მილანთან და ლივერპულთან ერთად სიკვდილის ჯგუფში ატლეტიკო და პორტო არიან. რთული საპროგნოზოა, რომელი გუნდები გავლენ პლეიოფში. მილანის დაბრუნება კი არა. ბაბუაჩემი ალფონსო სიმეონეც რომ მობრუნდეს საიქიოდან და ჯგუფში ჩარჩენა მთხოვოს, მაინც გავალ ამ ჯგუფიდან. ხომ იცით რა მაზაკვალი კაცი ვარ? გილოცავთ! ქალაქის ქუჩებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჩემპიონთა ლიგას მილანი, ხოლო Facebook-ს მილანის ფანები დაუბრუნდნენ. ძალიან დიდი ხანი არ უთამაშია მილანს ლიგაზე. აი კარგად რომ წარმოიდგინოთ, გეტყვით რომ ჩემპიონთა ლიგაზე მილანიდან ბოლო გოლი გაიტანა კაკამ და იმ თამაში ყვითელი ბარათი მიიღო რობინიო. აი გამარჯობა. გილოცავთ მილანის გულშემატკივრებს დაბრუნებას. შვიდწლიანი პაუზის შემდეგ წელს სანსიროზეც გაშერდება ჩემპიონთა ლიგის ჰიმნი. ნუ ახლა ვიღაცები იტყვიან, რომ ინტერის თამაშებზეც ხო ისმის ეს ჰიმნიო, მაგრამ ჯერ ერთი, ინტერი როცა თამაშობს სტადიონს ქვია ჯუზეპე მიაცა და მეორე მიდითაბა და იგივე უთხარით მილანის ფანებს. უნივერსიტეტში ყოველ სკოლი ესეთი კურსელები, რომლებიც მხოლოდ ფინალურ გამოცდებზე ხდებოდნენ ხოლმე. აი ზუსტად ეგრე არიან მილანი და ლივერპული. ერთმანეთს ისტორიაში მხოლოდ ორჯერ შეხვდნენ და ორივეჯერ ჩემპიონთა ლიგის ფინალში. მილანზე ბევრი ვისაუბრეთ და ახლა ლივერპულზეც მინდა გითხრათ ერთი ორი სიტყვა. ვან დეიკი დაბრუნდა. ეგარი! აი ამ ორი სიტყვის თქმა მიდოდა მხოლოდ. რა უნდა ვიცოდეთ ამ გუნდების შესახებ? ლივერპული და მილანი ერთმანეთს ორჯერ შეხვდნენ ოფიციალურად და ორივე თამაშში 2.5-ზე მეტი გოლი გავიდა. მიმდინარე სეზონში 4 თამაშიდან ლივერპულმა 3 მოიგო და 1 გოლი გაუშვა, ხოლო მილანმა 3 თამაშიდან 3-ვე მოიგო და 1 გოლი გაუშვა. წელს საშუალოდ პრემიერ ლიგაში ლივერპული 8-ჯერ უტყამს კარში, ხოლო სერია A-ში მილანი 5 კუთხურს აწვდის. ლივერპულმა იტალიურ გუნდებთან 33 შეხვედრა ჩაატარა, აქედან 15 მარცხით და 12 მოგებით დამთავრდა. ჩემი პროგნოზია კი ანუ ორივე გაიტანს. წლებია მილანს ჩემპიონთა ლიგაზე არ უთამაშია და როგორც იქნა დაბრუნდა. ფიქრობ ძალიან მოტივირებულები არიან და მიუხედავად იმისა რომ ლივერპულს სამზე ემფილზე ეთამაშებიან, მილანის ფეხბურთელები ვალდებულები არიან საკუთარი გულშემატკივრების წინაშე ამდენი წლის მერე მინიმუმ 1 გოლი მაინც გაიტანონ პირველ თამაშზე, ხოლო სამზე ემფილზე ლივერპული როგორი გუნდია და როგორი გოლების გამტანია ეს ყველა კარგად ვიცით. აქედან გამომდინარე ფიქრობ ორივე გუნდი გაიტანს. ანუ ჩემი პროგნოზია კი ორივე გაიტანს. ჩემი პროგნოზია პირველი ტაიმის ფრე. რა თქმა უნდა, ენფილდზე ლივერპული იქნება ფავორიტი და ამის დამტკიცებას პირველივე ტაიმში შეეცდება. თუმცა მილანიც ხო მილანია, თან მშვენიერი დასვა ყავს და ვფიქრობ, რომ ლივერპულის ფეხბურთელები და ფანების შეტევებს მინიმუმ პირველ ტაიმში გაუძლებენ.
ჩემი პროგნოზია ბარათების ნაკლებობა. ორი მაღალი კლასის გუნდი ეთამაშება ერთმანეთს და ვფიქრობ რომ უხეში ფეხბურთია უნდა ვიხილოთ, რადგანაც მაინც პირველი თამაშია და გუნდები შეესწებიან რომ ფეხბურთელი შემდგომი რთული მატჩებისთვის არ დააკლდეთ, რადგანაც ერთ-ერთი ყველაზე რთული ჯგუფია. ამიტომ ბარათების ნაკლებობა.